მოგესალმებით ბატონო და ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი და გილოცავთ პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანი სტატუსის მოპოვებას და ვუოცავთ თქვენს მოსწავლეებსაც ასევე. აი ხარ ძალიან მადლობა, მადლობა ჩართვისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. ბატონო ლადო, პირველ რიგში უნდა გითხრათ და უფრო ცხადად მოგვიყვეთ მასწავლებლის მსოფლიო ჯილდო რას ნიშნავს, როდის დაარსდა, რატომ და რა არის ფინალისტების გამოვლენის ძირითადი მიზანი? Ну, ძირითადად ეს მასწავლებლის პოპულარიზაციას, პროფესიის პოპულარიზაციას უწყობს ხელს და ალბათ როგორც საქართველოში, ასევე მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნებში, სხვადასხვა განვითარებულ ქვეყნებშიც პრობლემა არის მასწავლებლის პროფესიის პოპულარიზაცია და ამ მიზნით 5 წელია რაც მასწავლებლის გლობალური ჯილდო დაარსდა და აქვე აღსანიშნავია რომ ჩვენ ერთ-ერთმა არაჩვეულებრივმა ქართველმა განათლების სფეროთი დაინტერესებულმა ადამიანმა ირინა ხანთაძემ გაგხვდა ამ გლობალური ჯილდოს ნაწილი და შექმნა კოალიცია ფილიში სხვადასხვა 17 სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციებით დაკომპლექტა, რომლებიც განათლების საკითხებით მუშაობს საქართველოში და შექმნა კოალიცია და ამ კოალიციამ სწორედ მასწავლებლის ეროვნული ჯილდო დაარსა და რომლის ფარგლებში მე მაგალითად შარშან გახდი მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი, წელს კიდევ ახალი ეროვნული ჯილდოს მფლობელი ყავს არაჩვეულებრივი ქალბატონი მანანა კაპეტივაძე, მაგრამ აი წელს ძალიან სასიხარულოა ბატონო ის რომ მე ეს ილას გავიგე რომ ვიყავი გლობალური ჯილდოს ფინალისტი, ცოტა არ იყოს ამაღელვებელი იყო და მოკლედ ტიროტი. ბატონო თქვენ ნახეთ ვიდეო როგორ ზეიმობდით ამ ფინალისტებს თქვენს მოსწავლეებთან ერთად და ბუნებრივია რომ ცალსახად ის მიზანი რომ მასწავლებლის პროფესია იყოს პოპულარიზებული ნაწილობრივ მიღწეულია ამ პროგრამით, თუმცა მიუხედავად ამისა მასწავლებლის პროფესია მაინც არ არის ისეთი პრესტიჟული როგორიც უნდა იყოს და თქვენი აზრით რა არის საჭირო რომ ეს უფრო ღირებული, უფრო მიმზიდველი გახდეს ახალგაზრდებისთვის და მეტი ახალგაზრდა გახდეს მასწავლებელი? იცით რა მინდა გითხრათ, ერთხელ თაში ვიყავით, საკალმახეში ვიყავით და იქ კალმახებს იჭერდნენ და თავაზობდნენ სხვადასხვა ადამიანებს, რომლებიც პატარა აუზში ყავდათ დამწყრეული და მაშინ გამიკვირდა კალმახები არიყო შეფერილობით ძალიან ლამაზები, მას არ ჰქონდა წითელი კოპლები და ვიკითხე კიდევაც რომ ეს კალმახია მეთქი? მაგრამ როდესაც მე ჩემ მოსავლებთან ერთად აი ტბაზე ვიყავით, ჩქარ მდინარეებზე ვითევზავეთ და ნამდვილ ბუნებაში დავიჭირეთ კალმახები, ნახეთ რომ კალმახებს ჰქონდა ძალიან ბევრი მრავალფეროვნება. ეს იმითაა გამოწვეული, რომ ისინი თავისუფლებაში ცხოვრობდნენ და არა შებოჭილი. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ განათლების სისტემაში მეტი დეცენტრალიზაციის ხარისხი ასაწევია, რათა სკოლის დირექტორმაც თავისუფლად იგრძნოს თავი, მასწავლებელმაც თავისუფლად იგრძნოს თავი, რომ პოლიტიკაც პოლიტიზირებულიც არ იყოს სკოლა და აი სრული თავისუფლება უნდა ქონდეს ალბათ მასწავლებელს, სკოლას და ალბათ მარტო ლადო აფხაზავა საქართველოში არაა ძალიან ძლიერი მასწავლებელი, ძალიან ბევრი მასწავლებელია საქართველოში უმაგრესი, უბრალოდ ლადო აფხაზავამ ალბათ შეძლო უფრო კარგად შეესო თქვათ გლობალური ჯილდოს აპლიკაცია, თორემ ძალიან ბევრი მასწავლებელი ყო. ბევრი რამე შეიძლება საინტერესო რამ გაკეთდეს განათლების სფეროში, რომ რაღაც სიახლეები დაინერგოს, რაღაც უფრო აი მაგალითად მე შევძელი და ჩემ სკოლაში მე ჩვენ ჩემ კოლექტივთან ერთად შევძელით რაღაც ახალი სისტემის, რეიტინგული სისტემის დანერგვა, რომელმაც სასკოლო ცხოვრება უფრო მიმზიდველი გახადა, უფრო ხალისიანი გახადა, რომელმაც მოსწავლეებს ინიციატივების საშუალება მისცა და აი ბევრი ინიციატივები ჩემოდიან მოსწავლეები და მასწავლებლები ვარ მხოლოდ მასწავლებლები გავხდით უკვე გარემოს შექმნელი, ანუ გარემოს
ვუხმით, რომ მათი ინიციატივებს რაღაც ხორცი შევასწავლო. ძალიან კარგი იქნება, რომ ქართველი მოსწავლეებიდან მოდიოდეს ინიციატივა და არა მასწავლებლები. დიახ, მათ კონდეთ სურვილი რაღაცების შეცვლის. ბატონო ლადო, მასწავლებლის მსოფლიო ჯილდომ ძალიან ბევრ ისეთ პრობლემას გაუსვა ხაზი, რომელსაც ყოველდღიურობაში ვაწყდებით, ეს არის ბავშთა შრომა, ძალადობა, მათი უფლებების დარღვევა და ასე შემდეგ. და ამით ერთგვარად დააკისრა ფინალისტებს ის, რომ არ იყვნენ მხოლოდ პედაგოგები და იყვნენ ამ ბავშვების ხმების გამტარები სკოლის ფარგლებს გარეთაც. რამდენად არის შესაძლებელი დღეს თუნდაც ჩვენს ქვეყანაში და ჩვენს თანამედროვეობაში აი ამ ხაზის გატარება და რამდენად ახერხებენ პედაგოგები არ იყვნენ მხოლოდ ამხოლოდ ოფიციალურად მასწავლებლები და მოусმინონ ბავშვებს და მათი პრობლემები გახადონ უფრო თვალშისაცემი გარემოსთვის. ну, чемთვის მე უკვე რამდენიმე წელია ბავშთა შრომაზე მუშაობ საქართველოში. მუშაობ ჩუმად, ჩვიდად, ცნადად, არ მინდოდა არავინ შემეწუხებინა, მაგრამ უკვე ისეთი ტენდენცია დაიწყო საქართველოში, რომ უკვე მარტო ვეღარ უმკლავდები ამ ყველაფერს და ამიტომ გჯანდაცვის სამინისტროს, განათლების სამინისტროს, იუსტიციის სამინისტროს წარმომადგენლებს ხოვ ამ სამ სექტორს რომ ითანამშრომლონ, რომ ზაფხულობით ძალიან ბევრი მოსწავლე გადადის თურქეთში, ძალიან ბევრი შრომობს, მათ შესაბამის ანაზღაურებასაც არაძლევენ. ამიტომ ბავშვი რომელიც გადადის უცხოეთში და რაღაც მინიმალური ხელფასი იღებს შემდეგ მათთვის პრიორიტეტი უკვე აღარაა სწავლა და ძალიან გული მწდება, რომ საქართველოში ამ თემის ირგვლივ ჯერჯერობით არაფერი არ კეთდება და აი მოსწავლეზე ორიენტირებული უნდა იყოს ყოლა. აი უბრალო მარტივი რამეთი შეიძლება ვთქვათ, რომ კიდევ ჩვენ თეორიულად ყველა ვლაპარაკობთ, რომ ჩემი სკოლა მოსწავლეზე ორიენტირებულია, მაგრამ აი თუნდაც ღონისძიება ავიღოთ, თუნდაც ახალწლო ღონისძიება ან სტუმარი მოდის, მოსწავლებს უკან დარბაზის უკანა ნაწილში დავსვამთ ხოლმე. და მას სტუმარი წინამძის, მასწავლებლები წინამძის და უკან მთელი ამბავია მერე ღონისძიებაზე მასწავლებლები ვაფრთხილებთ ბავშვებს, რომ ძალიან გთხოვთ სიჩუმე იყოს. აი მოსწავლეს რო დავაჯენ წინ და მასწავლებლები დავჯდებით უკან. აი ესა სკოლაში მოსწავლეზე ორიენტირებული სკოლა, რომ თავარი და ძირითადი ამოძრავებელი ძალ არის ბავშვი და ბავშვი სტუმარი კი სტუმარი უნდა დავაჯინოთ და სტუმარი უნდა მივიღოთ და ბავშვმა უნდა იცოდეს სტუმარის მოწვევის დროს, რომ პატივი უნდა ვცეთ, მაგრამ მარტო ის სტუმარი დავაჯინოთ ბავშვებთან და ვინც კოლეგები ვართ უკან დავჯდეთ, უკან თავარი აქცენტი გავაკეთოთ მოსწავლეებს და ხმაური იქნება და ძალიან კარგი სიტუაცია იქნება ალბათ ამ კუთხით ჩვენს სკოლებში. ბატონო ლადო, ძალიან დიდხან შეგვიძლია რა თქმა უნდა თქვენთან საუბარი, მაგრამ წავიყვანოთ ალბათ უნდა დასასრულისკენ. და როდის ველოდებით გამარჯვებულს 50 ფინალისტიდან და როგორც ვიცით, ჯილდოც არის საკმაოდ სოლიდური უკვე აღნიშნეთ პრინციპში და თქვენს გაქვთ მითითებული თქვენი გეგმები იმ შემთხვევაში თუ გამარჯვებთ, როგორ დახარჯავთ თანხას და თუ კი შეიძლება რომ გააჟღეროთ კიდევ ერთხელ ეს ყველაფერი ჩვენი ეთერის საშუალებით. ახლა მართლა სოლიდურია, მილიონი დოლარია გამარჯვებულისთვის. ალბათ რამდენიმე თვეში გავიგებთ, მოხდება თუ არა საქართველო 10 საუკეთესო მასწავლებელს შორის. ეს იმაზეა დამოკიდებული, რამდენად ჩამოვლენ თქვათ BBC-ს ჟურნალისტები და გააკეთებენ სიუჟეტებს მაგალითად ჩემზე ან BBC-ს სხვა ქვეყნის წარმომადგენლებზე. მე უკვე აღარ მაქვს საშუალება და უკვე ყველაფერი საიდუმლოდ უნდა შევინახო, იმიტომ რომ როგორც დამირეკონ BBC ჟურნალისტებმა უკვე გაჟღერების საშუალება აღარ მექნება, რომ მაღლა თქვა რომ უკვე მე ვთქვათ საუკეთესო ფაშორის ვარ. შეიძლება არც დაგვიკავშირდნენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, რადგანაც მსოფლიოს ფინალში მოხვდა საქართველო, მე ვფიქრობ რომ ჩემთვის ეს უკვე გამარჯვებაა და საქართველოსთვის ეს
გამარჯვება, იმიტომ რომ საქართველოსი მარტო ლადო აფხაზავა არა ძლიერი და უმაგრესი მასწავლებელი სხვა მასწავლებლებიც არიან. და ისინი მე ფინალამდე მივედი, შემდეგ შეიძლება სხვა უკვე ათეულში მოხდეს და რა შეეხება ჩემს გეგმებს, ჩემთვის ძალიან დიდი ტკივილია საქართველოსი მართულყვატები, რომელიც უკვე ლამისა ნახევარი საქართველო წელში გადაგწვიტეს ამ მართულყვატებით. მე ლანჩხუთისში ოკუპაციის მუზეუმი დააარსე და ვფიქრობ, რომ ჩემი მილიონის დახარჯვა სწორედ ამას ეხება, რომ აი ჩვენ კივა აფხაზეთი, ჩვენ კივა რუსეთი და მე ვფიქრობ, რომ აფხაზეთში ძალიან ბევრი ქართველი მასწავლებელია, ბევრი ქართველი მოსწავლეა და ალბათ მილიონის ნაწილს მე მოვახმარ მათი სხვადასხვა სასწავლო რესურსების მომარაგებით და მე რამდენჯერმე, აი ისე რომ არავინ არ იცის, მე რამდენჯერმე მოვახერხე მათთვის რაღაც სასწავლო რესურსები შემეძინა, დამეგზავნა სხვადასხვა ფონდების მოძიებით და თუ იმის შესაძლებლობა გვექნება, რომ ჩვენ საქართველო მილიონ დოლარი მოვიპოვოთ, ალბათ ძალიან დიდი საშუალება მექნება, რომ უფრო თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილობა, რაღაც ძალიან ბევრი სასარგებლო მათთვის აუცილებელი რესურსი გავაგზავნო სწორედ აფხაზეთში და იმ მოსწავლეებს, რომლებიც ცოტა ამ სიკეთეებთან შეჭირვებულად არიან, რაღაც ჩემი წვლილი შევიტანო და მადლობა ბატონო ლადო, მინდა წარმატება გისურვოთ, მე უფრო ოპტიმისტურად ვარ განწყობილი ვიდრე თქვენი და თითქმის დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ წამოიღებთ ამ ჯილდოს და აქვე მინდა რომ შემპირდეთ, რომ ამ ეთერში ვიზეიმებთ თქვენს გამარჯვებას გლობალურ დაჯილდოებაზე. თქვენ ფაჩაის ტელევიზია სწორედ ყველა, აი როდესაც მასწავლის ეროვნული ჯილდო დაწესდა და გავიმარჯვე იმ სამღამოსვე თქვენს ეთერში ვიყავით, დღეს გავიგეს ყველაფერი და დღესაც თქვენს გვერდით ვარ. მიგულეთ ძალიან მაგარ მეგობრად და მე როგორც აჭარის ტელევიზია ძალიან დიდ მეგობრად ვთვლით და ძალიან დიდი მადლობა იმ საქმისთვის, რასაც თქვენ აკეთებთ. მადლობა კიდევ ერთხელ, ლადო აფხაზავა მასწავლებლის ეროვნული ჯილდოს მფლობელი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.